მინდა მოგიყვეთ ნამდვილი ამბავი რუსული პასპორტიზაციის პოლიტიკის შესახებ, რომელიც 21 საუკუნის დასაწყისიდან აქტიურად ტარდებოდა, ასე ვთქვათ, საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში და რომელმაც 2008 წელს პრაქტიკულად რუსებს შეუქმნა ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში იურიდიული არგუმენტი იმისთვის, რომ განეხორციელებინათ ეს ინტერვენცია საქართველოში. რუსეთის, ესე ვთქვათ, პასპორტიზაციის პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული, ხო, ნამდვილად უნდა აღვიქვათ, როგორც ამ ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯი და 2008 წლის ინტერვენციის შემამზადებელი ნაბიჯი და რატომ? იმიტომ რომ ერთ-ერთი მიზეზთაგანი იმისა, თუ რატომ მოხდა რუსული არმიის შემოჭრა საქართველოს ტერიტორიაზე 2008 წელს, იყო რუსეთის მოქალაქეების დაცვის არგუმენტი. Сейчас в Южной Осетии гибнут мирные люди, женщины, дети, старики, и большинство из них это граждане Российской Федерации. ეგრეთ წოდებული არგუმენტი, ხო? Но ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ რუსეთის მოქალაქეებზე, რომლებიც არიან აფხაზები ეთნიკურად და ოსები. ის ფაქტი, რომ ეს ადამიანები ასე სწრაფად 2002 წლიდან 2008 წლამდე გახდნენ რუსეთის მოქალაქეები და ისეთი რაოდენობით გახდნენ რუსეთის მოქალაქეები, რომ ამ მომენტის გამოყენება არგუმენტად შეეძლო კრემლს. ეს მნიშვნელოვანია და ეს ნიშნავს იმას, რომ ეს იყო, ესე ვთქვათ, ესეთ შემამზადებელი იურიდიული ბრჭყალებში იურიდიული არგუმენტი. საინტერესოა, რომ ამ პოლიტიკას თუ მიმოვიხილავთ საერთაშორისო ნორმების, იურიდიული ნორმების კონტექსტში, ისევე როგორც ქართული კანონმდებლობის კონტექსტში და რუსული კანონმდებლობის კონტექსტში, ყველა ამ კანონმდებლობებთან შეუსაბამობაში მოდის აღნიშნული ერთი, ასე ვთქვათ, რუსული კანონი 2002 წლის 1 ივლისს მიღებული კანონი მოქალაქეობის შესახებ. როდესაც გვაქვს იმპერია და იმპერიის სამართალმემკვიდრე სახელმწიფო, რომელიც ჩვენ შემთხვევაში რუსეთია, ხო? თუ კი ამ იმპერიას არ ქონდა არანაირი მექანიზმი, რომელიც იმპერიის დაშლის შემთხვევაში განსაზღვრავდა სხვადასხვა ქვეყნების და ეთნიკური უმცირესობების მოქალაქეობას, ხო? შესაბამისად არა აქვს საფუძველი სამართალმემკვიდრე სახელმწიფოს, რომ ასე ერთ დღეში განსაზღვროს სტატუსი რომელიღაც ნებისმიერი ეთნიკური უმცირესობის თუ ნებისმიერი მოქალაქის. რაც, რა თქმა უნდა, დარღვეულ იქნა რუსეთის მიერ, იმიტომ რომ მოხდა ისე, რომ რეალობაში, ესე იგი 11 წლის შემდეგ იმპერიის დაშლიდან მიღებულ იქნა კანონი, რომლითაც დაჩქარებულ რეჟიმში დაიწყეს მინიჭება აფხაზებისთვის და ოსებისთვის რუსული მოქალაქეობის. ხოლო რაც შეეხება ქართულ პერსპექტივას, საქართველოს მოქალაქეობის შესახებ კანონის მიხედვით 1993 წლის 25 მარტის 1993 წლის ბოლომდე თუ კი მოქალაქე არ განაცხადებდა უარს ქართულ მოქალაქეობაზე ოფიციალური თხოვნით, ის ავტომატურად ხდებოდა საქართველოს მოქალაქე. და ნუ მე მგონი არ გვახსოვს, რომ აფხაზებს და ოსებს ამ შემთხვევაში ეს მასობრივად ან შეიძლება ცალკეულმა ჯგუფებმა განაცხადეს, მაგრამ ეს მასობრივად ოფიციალურად უარი ნამდვილად არ განუცხადებია, თქო, ეს საქართველოს მოქალაქეობაზე. და ბოლოს საინტერესოა რუსული კანონმდებლობის ჭრილში ამის განხილვა და რატომ. რუსეთში მოქალაქეობის შესახებ კანონი მიიღეს ჩვენს კანონზე 2 წლით ადრე, ეს იყო 1991 წლის 28 ნოემბერი. და მაგრამ საინტერესო რა არის, რომ ეს კანონი ამბობდა რას? ნებისმიერ პოსტსაბჭოთა, ასე ვთქვათ, მოქალაქეს შეუძლია რუსეთის მოქალაქეობა რეგისტრაციის სახით მიიღოს, თუ კი იგი მიმართავს მთავრობას ოფიციალური თხოვნით 2000 წლის 31 დეკემბრამდე. აი, ვადებს რო დავაკვირდეთ, ხო? სასაცილოა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც არ გვაქვს არანაირი მაგალითი იმის, რომ ოსეთის ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის მოსახლეობას ეს მასიურად მიემართა თხოვნით, ხო? და სწორედ რომ არ მიუმართავ თხოვნით რუსეთის მთავრობისთვის და არც საქართველოს მთავრობისთვის იმის თავობაზე, რომ მოქალაქეობა არ მინიჭებოდათ საქართველოსი, ხო? აი ამის ფონზე ჩანს ეს კანონი ყოველად შეუსაბამო და ამის გამოც დასჭირდათ ალბათ 2002 წელს ამ ახალი კანონის მიღება, იმიტომ რომ ალბათ ისე არ მიდიოდა სცენარი ამ
კონფლიქტურ რეგიონებში მოქალაქეობის მინიჭების როგორც საჭირო იყო. და დასასრულს ვახსენებ ერთ ქართულ დოკუმენტს, რომელიც არის, ნუ, არქივში ფართოდ ხელმისაწვდომი, რომელსაც ჰქვია საქართველოს უზენაესი საბჭოს დადგენილება 1991 წლის 28 ივნისის დადგენილება. ეს დადგენილება პირდაპირ ამბობდა მაშინ საქართველოს უზენაესი საბჭო პირდაპირ აცხადებდა, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს ბოლო 10 წლის მანძილზე, ვიცის ქართული ენა და ფლობს კერძო საკუთრებას საქართველოს ტერიტორიაზე, მას ენიჭება ავტომატურად საქართველოს მოქალაქეობა. მთელი მორალი, ასე ვთქვათ, ეს მთელი შინაარსი ამ ამბის არის რა, რომ ჩვენმა უზენაესმა საბჭომ ჯერ კიდევ 1991 წელს იზრუნა საქართველოს მოქალაქეების სტატუსის, მოქალაქეობის სტატუსის შესახებ სხვადასხვა მოქალაქეზე, ხო? მათ შორის აფხაზებზე, მათ შორის ოსებზეც, ხო? და აი ამ კონტექსტში მოდის ეს კანონი წინააღმდეგობაში, როგორც ხედავთ, მთლიანად, როგორც საერთაშორისო, ისევე ქართულ და ასევე რუსულ კანონმდებლობასთან. დასასრულს რატომ არის კიდევ ერთხელ, ესე იგი, დასკვნის სახით, რომ შევაჯამოთ, რატომ არის ეს საკითხი ზოგადად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 2008 წლის ომზე საუბრისას ძირითადად ყველას აქვს ფართო საზოგადოებას, ნუ ყველას ამ შემთხვევაში ექსპერტებზე არ მაქვს საუბარი, ფართო საზოგადოება ყოველთვის სვამს შეკითხვას, ვინ დაიწყო ომი და ვინ გაისროლა პირველად და, ნუ, ასეთი შეკითხვები, ხო? მაგრამ რეალური საფუძველი, ჩემი აზრით, ყოველთვის უფრო მეტად დევს იურიდიულ საკითხებში, უფრო მეტად პოლიტიკურ საკითხებში, რომელიც საფუძველს უმზადებდა აი ამ გასროლას, ხო? და ეს პასპორტიზაცია, საპასპორტო პოლიტიკა არის ერთ-ერთი იმ ასპექტებიდან, რომელსაც დიდი ყურადღება არ ექცევა ნამდვილად, უნდა გამახვილდეს ამაზე ყურადღება. და პლუს კიდევ ერთი საკითხი პარალელის სახით არის ის, რომ უკრაინაშიც იგივე სცენარი გვაქვს დღეს. რამდენიმე წლის წინ ზუსტად იგივე მოქმედებები დაიწყეს უკრაინაშიც, ოკუპირებულ რეგიონებში დაიწყო რუსული პასპორტების მასობრივად დარიგება და მიზანი არის, რა თქმა უნდა, ერთი, რომ მოხდეს რუსიფიკაცია ამ რეგიონების, რაც შეიძლება დაჩქარებულად, ხო? საბოლოოდ ეს ინტერესები გვაძლევს ზუსტად იმ სურათს ოკუპაციისა, რაც გვაქვს დღეს საქართველოში და უკრაინაში.